необходимости примирения. В Республике Беларусь распространяется сегодня медиация. Это мирным способом урегулировать конфликт. Ჩვენ ერთი თვის წინ თბილისში დავსახეთ მართსაჯულების რეფორმის მომდევნო ნაბიჯები კერძო სამართალში და ერთ კომპონენტად დავასახელეთ მედიაციის ინსტიტუტის განვითარება, არა მხოლოდ სასამართლო სისტემის შიგნით, სადაც ის უკვე არსებობს, მაგრამ არც თუ ისე წარმატებული შედეგები აქვს რაოდენობრივად და ასევე სანოტარო მედიაცია, რომელმაც უნდა გადაჭრას სამეზობლო, საოჯახო, სამემკვიდრეო დავები უფრო წარმატებულად, აქაც ჩვენ რაოდენობრივად პატარა შედეგები გვაქვს და გვინდა რომ ერთის მხრივ მოსამართლეებს ავარიდოთ ის უამრავი საქმე, რომელიც თვეობით, წლობით გრძელდება და ვერ დგება შედეგი, იმიტომ რომ სულ 30 მოსამართლე იხილავს თბილისში ამგვარ საქმეებს, რომლებიც ათეულობით, ათასობით არის უკვე თბილისის საქალაქო სასამართლოში შესული, და ასევე დავეხმაროთ მხარეებს, რომ მათ ნაკლები ხარჯით უფრო სწრაფად, მარტივად, რამდენიმე კვირაში მოაგვარონ ის დავა, რომელიც მათ შეიძლება წლობით აწუხებთ. ევროპის განვითარების ბანკის ინიციატივით მინსკში იმართება აღმოსავლეთ ევროპისა და შუა აზიის ქვეყნების მოსამართლეების იუსტიციის მინისტრების შეკრება სწორედ იმ თემაზე, თუ როგორ უნდა განვითარდეს მოქალაქის და მოსამართლის ინტერესში მედიაციის ინსტიტუტი, სადაც ჩვენ მათ ქართულ გამოცდილებას ვუზიარებთ.